გარემო ვითარებები კი არ მოქმედებს ჩვენზე, არამედ ჩვენი შეხედულება ამ გარემო ვითარებების შესახებ. სამსახურიდან მომხსნეს, ძლიერი ვიყავი ფიზიკურადაც, ყველაფერი ჯანსაღი და დეპრესია გამდა. მაჰატმა განდი მოხსნეს და არაფერი არ დაემართა. რატო? სხვა კუთხით უყურებ სამსახურს. მახსოვს ერთ-ერთ ბერისთვის უნდა მეთქვა, რომ დედა გარდაგეცვალა. შევწუხდი როგორ უთხრა რა, არ განიცადა რომ უთხარი. ეწყინა, მაგრამ გაეღიმა, რომ სხვა სამყაროში გადავიდაო. მშვიდად შეხვდა, არ დაიღლიჯა რა. სხვა ხედვა, ანუ ამას თუ შევხედოთ ეს ცილინდრია, მაგრამ აქედან თუ შევხედოთ წრეა. საგნის ძრავუბაც იცვლება. ანუ, მაგრამ ეს აზრები შენი ხო არ არის, შენ ნასესხები გაქვს ეს აზრები.